ბუნებრივი აირის ტარიფი შესაძლოა გაძვირდეს. მარეგულირებელი კომისია ტარიფის ზრდას არ გამორიცხავს. ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში აცხადებენ, რომ გაზის ტარიფის გადახედვასთან დაკავშირებით სემექსში ამ ეტაპისთვის განცხადებაა შესული. რაც შეეხება დენისა და წყლის საფასურს, ნარმანია ამბობს, რომ ეს საკითხი დღის წესრიგში არ დგას. სემექსში ასევე განმარტავენ, რომ დადგენილი ტარიფები მოქმედებს ამ წლის ბოლომდე.